აბა როგორ ხარ? რავი, ძალიან ცუდად. ყველა შეხვედრა მეგობრებთან თუ ნათესავებთან ძღლის მიხედვით. ყველანაირად კონტროლის ქვეშ ვარ, ასევე ფინანსურად. აუსაშინელებაა მოკლედ. აი GPS ბრასლეტიც დამადეს. რო არსად დავკრდე ჩუმად. ეხლა სამსახური სახლი სამსახური მხოლოდ. მაგრად ეხავს ძმაო. ეგ ბურკილები როგორ დააგებინე, ვერ ხვდები. ქორწინების ბეჭდებს გულის ხმობ? რას წარმოვიდგენთ ესეთ შარში თუ გავიჩიტები? შენ რო ხედავ ცოლს არასდროს არ მოვიკლან. დრო მოიწურა სახში სასწრაფოდ. 5 წუთიც ნინოცა, 5 წუთი. ნუ თქო აზრი არ აქვს ვაფშე. კაი წავალ თორე ჩხობს ამიტეხავს. ჩემ დაბადების დღეზე რა ვქნა ძმაო? იუბილეა 30-ის ხვდები, ჩემ გვერდზე უნდა იყო ძმაო. ძალიან შეეხვეწე, გაგზავნე სადმე უყიდე რამე ქენი, მერე მაგანას თუ არ გაჭრა, შენი ძალა ჩვენე გაიხსენე რომ კაცი ხარ. საყვარელო ახალი ფეხსაცმელი რო გიყიდე მოგეწონა? კი, ასწორებს. კარგია. იცი რა იშვიათად ვამო, მაგრამ შენ ყველაზე ლამაზი, ზრუნველი და მშვენიერი ცოლი ხარ მთელ სამყაროში. სადმე წასვლა გინდა, ხო? ხო, ლამაზო ხვალგიოს დაბადების დღეა, საღამოს იქ უნდა ვიყო 30-ის ხდება, იუბილე აქვს. გოგო იქ არავინ არ იქნება, გპირდები. სასმელსაც წვეც არ დავლევთ. კულტურულად დავსხდებით, ნუ როგორც ყოველთვის. დავალ ხო ლამაზო ცოტა ხნით ვისხდებით, ვისაუბრებთ, ამბებს მოყვებით და მალე დავბრუნდები, არ დავიგვიანებ. ჰა? კიდე იცი რა, ხელფასი ავიღე დღეს. ასე რომ იყიდე რამე შენთვის. უი, ახალი კაბის ყიდვა მინდოდა ისედაც. ხო და იყიდე და დაკრალებთან წადი, გაერთე და ისვენე. კარგი. მადლობა. არაფრის. შენ კი სახში იზდები. მოიცა რა სახში? ხო, რომელი სიტყვა ვერ გაიგე ჩემი ნათქვამიდან. ვერ სადაც ვერ წახვალ. მე რა დავები? როგორ მელაპარაკები გოგო შენი ქმარი ვარ, ყველაფერს ვაკეთებ რომ ბედნიერი იყო და შენ კი არ შეგიძლია მეგობრის დაბადების დღეზე გამიშვა, ხო? ხო? ჩემი კარგი მოხა. რატო? შენ ლოთი ხარ. მხოლოდ 2 საათით მინდა. შენ 2 საათი. ნიშნავს 2 დღეს. შარშანდელი თქვენი კულტურული დასხდომაც მახსოვს ჩვენ სახში, თქვენ აბიჭვრებო. გაპროჭილი ვარ. ეხლა ბოზებთან დავრეკავა. დიდ პატივს გცემ. მეც ძმაო. მიყვარხარ. მე მაშინ იმხელა ზაპოია იყიდეთ რომ მთელი რაიონის ბირჟავიკი ლოთები გაგიჟდნენ, ამიტომაც არა იჩექი სახში. შენი ძალა ჩვენე გაიხსენე რომ კაცი ხარ. იცი რა, მე ვარ აქ კაცი და მე ვწყვიტაო. სანამ სკამი გადაგაფშვენი თავზე დაჯექი მანდ, შენი ხმა არ გავიგო. არა, აქ მე ვარ კაცი და შენ ხარ ქალი, იმას გააკეთებ, რასაც მე გეტყვი, გაიგე? აუტვინი წაიღო, ყველა კაცი დაგულობს და დარავო თავზე, მე კიდე სახში ვზივარ შკოლნიკივით.